სოფელ ნარაზანში მცხოვრები ცხრა ოჯახი დახმარების მოლოდინშია. მათი განცხადებით დამეწყუმა ნიადაგმა მათ საცხოვრებელ სახლებს სერიოზული ზიანი მიაყენა და საცხოვრებლად უარგისი გახადა. ადგილობრივები აცხადებენ, რომ წლებთან ერთად შენობებს ზარები ემატება და პრობლემა რთულდება. მეწყერია, ქვემო წყალია თუ რაღაცა, გევში ამოწმეს გეოლოგებმა და ნახეს, რომ საცხოვრებლად უარგისია ეს ადგილი. დაამტკიცეს ერთჯერ, ორჯერ იყვნენ და ბოლო დასკვნა და გააკეთეს ეს დასკვნა, რომ საცხოვრებლად აქ არ მეცხოვრება ჩემი ოჯახით, უნდა გადავიდეს სხვაგან. სამცხე ჯავახეთშიო, სამცხე ჯავახეთში ვერ გადავალ. იმიტომ რომ იქაური ცხოვრება და აქაური ცხოვრება სულ სხვა. მირჩევნია აქ ვიყოს თავზე კუთხეში კუნძულში, ვინმე მიგწავით. დაზარალებულები ყვებიან, რომ საკუთარი სახსრებით პრობლემას ვერ უმკლავდებიან და სახლის ჩამოშლის პროცესი გრძელდება. მათივე თქმით, რამდენჯერმე მიმართეს სხვადასხვა სახელმწიფო უწყებას, თუმცა მათ თხოვნას რეაგირება ამ დრომდე არ მოჰყოლია. ერთი კვირის უკამიყავი გამგეობაში და საბუთები მოგცეს, რომ თქვენი სახლი არ ექვემდებარებაო დახმარებას. მაინც და მაინც რატომ მეთხრი, რო უთხარი, დაასახლებას უნდა ექვემდებარებოდესო და ეს სახლი ასახლებას არ ექვემდებარებაო და მეტი რა უნდა დაექვემდებაროს ასახლებას 2 წელი წარჩინ თვად დაიშლება. ხლა ეს უკანა მხარეა, წინა მხარესაც გაჩვენებთ. იქ ჩამოინგრა ასასვლელი კიბე. ვითხოვთ კომპენსაციას, რასაც 24,031 ლარად აქვს ავდით შეფასებული. გეოლოგებიც ამბობენ სახლის დასასვლელი და გასატანია უსაფრთხო ადგილას. ჩვენ ახლა ამ სახლში ცხოვრობთ, ბატონო, საშიში არ არის? საძავიდოთ განაცვალე 7 სულის ხოლო 3 არასულიანი ბავშვი мамаჩემი ჩემი მშობლები და მეუღლე და მე თვითონ საძავიდოთ ახლა ერთი დღეს მეზობელს ხო მეორეს მეზობელსმა ცხოვრების ბოლომდე მეზობელი და ხო არული და არის ხო ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ აღნიშნულ პრობლემაზე უწყებაში 200-ზე მეტი განცხადებაა შესული. გამგებლის მოადგილის მოვალეობის შემსრულებელი გიორგი თოდუა განმარტავს, რომ ამ საკითხზე გეოლოგთა ჯგუფი მუშაობს, რომელიც დასკვნას უახლოეს პერიოდში დადებს. თოდუას თქმით, დამეწყილ ზონაში მცხოვრები მოსახლეობისია პარლამენტში ერთი თვის წინ გაეგზავნა. ჩვენ გეოლოგები გამოვყავით, რათა საბოლოოდ მივიღოთ დასკვნა, ვიცოდეთ დეტალური ინფორმაცია. განსაკუთრებულ შემთხვევას, რომელიც ექვემდებარება ასახლებას, ამ მოსახლეობისთვის გაიცემა კომპენსაციები ადგილობრივი ბიუჯეტიდან, მაგრამ თუმცა გარდა ამისა ჩვენ თანამშრომლობთ საქართველოს პარლამენტთან. ნარაზანში მცხოვრები დაზარალებული მოსახლეობა ამბობს, რომ ამინდის გაუარესებისას მეწყლის საშიშროება იზრდება. ამიტომაც მიიჩნევენ, რომ პრობლემა თუ კი დროულად არ მოგვარდა, უახლოეს 2 წელიწადში საცხოვრებელი სახლები მთლიანად ჩამოიგრევა.